სიგარეტი ცუდია ჯანმრთელობისთვის. ჯანმრთელობისთვის კარგია კარგი ჰაერი, კარგი პროდუქტი. მე რო ყვაყოფილი გამოვალ კაფედან, რომ იქ არავინ სიგარეტის კვამლი არ შემომაბულქვა და ამ დროს მთელ სახეში რო შემომხვდება საშინელი ოხშივარი ამდენი მანქანის, ეს კარგი და ცუდი ერთმანეთში მერევა და ამიტომ არ ვიცი კარგია თუ ცუდი. უფროსი ხალხი ვინც მიჩვეულა ძალიან გაუძნელდება, ალბათ ვიცი ბევრი წინააღმდეგიც არის, მაგრამ აი ახალგაზრდები მაინც რო ნაკლებად ეწეოდნენ და ცოტა მეტად სპორტით იყვნენ დაკავებულები, ძალიან გამიხარდა. არ დავდივარ ახლა კაფე რესტორნებში ნამდვილად დავდივარ, ასე რომ ჩემთვის ეს ნუ რა ვიცი პრობლემა არ არის ხო. ეს ევროპაში ყველგან ესეა, აქ დიდი ხანია. ადრე უნდა მოეტანათ ეგ საკითხი, მაგრამ შესრულდება ეგა საკითხავი, იმიტომ რომ ზოგიერთ ქვეყნებში ვერ ასრულებენ. ერთი რომ ესე იგი იმ თამაქოს აწერია ზედა სასიკვდილოაო, კლავსო, აბერებსო. მეორეც ერთი ესე იგი იცით რა არის, როც დაშვებულიყოს, არა მე არ მომწოსო თქვენ ეწევით და მე კიდევ ყლაპავ. ვისაც უნდა მოწიოს თავისთვის, ჩვენ რატო უნდა მოვიწამოთ? ძალიან დადებითად, იმიტომ რომ მე არამწეველი ვარ. შვილებიც არამწევენი ყავს და ძალიან ცუდია, როცა შენ რაღაც სიამონებალი და მიიღო და ამ დროს გაბოლებ იმ პირში.